BMG პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ეკაბესელი ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მოსამართლეთა არჩევის კომიტეტის ხდომაში მიიღებს მონაწილეობას. ქართულ აბრეშუმს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა დეტალები რამდენიმე წუთში. თბილისში 13 ივნისის სიმბოლოდ ქცეული ბეჰემოტის ძეგლი დაიდგმება და მოხალისეების სახელობის ჯილდოც დაწესდება. სამუშაო კვირის განსაკუთრებული პარასკევი და მორიგი ნარატივი 15 ივნისს. ვნახოთ დღევანდელი სტუმრების ჩამონათვალი და დავიწყოთ ამბის თხრობა დილომშვიდობის. პარასკევის ნარატივი სტუმრებთან ერთად. მაკა ჯოხაძე, ქართველი მწერალი, ლიტერატურათმცოდნე, კინოსცენარისტი და დრამატურგი და მაკო ქავთარაძე, Spy Recipe-ის დამფუძნებელი, სტუმრად გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია. ვანცა ვაღიძესთან ერთად. ქართული ხალხის და საქართველოს გვერდით ჩვენი მხარდაჭერა უყევია და მტკიცე ამის შესახებ ევროპარლამენტარმა ანა ფოტიგამ განაცხადა. ჩვენ ვართ ქართული ხალხის და საქართველოს გვერდით. ჩვენი მხარდაჭერა უყევია და მტკიცე ჩვენ მხარს ვუჭერთ საქართველოს ევროპულ მისწრაფებას, სამშვიდობო ინიციატივებს, მოვითხოვთ სანქციებს, მოვითხოვთ დამნაშავეთა გამოვლენას, მათ სათანადოდ დასჯას, განსაკუთრებით 4 და ტატუნაშვილის მკვლელობაში დამნაშავე პირთა მართლმსაჯულების წინაშე წარდგენას განაცხადა ანა ფოტიგამ. პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ეკაბესელია, როგორც უკვე აღნიშნეთ, ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მოსამართლეთა არჩევის კომიტეტის ხდომაში მიიღებს მონაწილეობას. კომიტეტის წევრები ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში სან-მარინოდან წარდგენილ კანდიდატებს გაესაუბრებიან, რის შემდეგაც გაიმართება დისკუსია და ჩატარდება ხმის მიცემის პროცედურა. ჩვენ აუცილებლად ჩავერთვებით მოვლენებში და ცხადია გვექნება ამომწურავი ინფორმაცია ჩვენს გადაცემაშიც. ქართულ აბრეშუმს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა. ამის შესახებ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო გენერალური დირექტორის ნიკოლოზ ანთიძის დანებაში აღნიშნული ობიექტის მონაცემების ძეგლთა სახელმწიფო რეესტრში ასახვა საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს საინფორმაციო სისტემების სამსახურს უკვე დაევალა და აქაც რა თქმა უნდა დაველოდებით მოვლენების განვითარებას. ფლორენციაში ამასობაში პიტი უომო დაიწყო წელს მისი საპატიო სტუმარი საქართველოს გახლავთ მასზე 6 ქართველი დიზაინერი წარდგება. ესენია ვასკა, ასევე სიტუაციონისტი, ტატუნა ნიკოლაიშვილი, გოლა დამიანი, აზნაური და ანუკა ქებურია. ამ ფაქტმა მთელი მსოფლიოს პრესის ყურადღება საქართველოსკენ მოაპყრო ცხადია. მოდის თითქმის ყველა დიდი გამოცემა საქართველოზე წერს, როგორც პიტის სტუმარ ქვეყანაზე. პიტი უომო უკვე 46 წელია მამაკაცთა ხაზის დიზაინერებისთვის მსოფლიოში ყველაზე გავლენიან პლატფორმად ითვლება და არ გამოგვჩენია ცხადია ეს მნიშვნელოვანი ფაქტიც. ნოდარ დუმბაძის სახელობის მოზარდ მაყურებელთა თეატრში მსახიობ ბელა მირიანაშვილის 80 წლის იუბილეისადმი მიწყვნილი ფოტოგამოფენა გაიმართება. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი იქნება ოჯახის ფოტოარქივში დაცული მასალები, ფოტოები, სპექტაკლებიდან და ფილმებიდან. ბელა მირიანაშვილს სხვადასხვა დროს შესრულებული აქვს როლები 6 სრულმეტრაჟიან ქართულ მხატვრულ ფილმში, მათ შორის წეროდანა რაინდები გვახსოვს, უდიპლომო სასიძო და სხვები. ბელა მირიანაშვილი ხანგრძლივი ავადმყოფობის შემდეგ 54 წლის ასაკში გარდაიცვალა. და კიდევ ერთი სიახლე, თბილისში 13 ივნისის სიმბოლოდ ქცეული ბეჰემოტის ძეგლი დაიდგმება და მოხალისეების სახელობის ჯილდოც დაწესდება. ამის შესახებ დედაქალაქის მერის მოადგილე მსოფიო ხუნწარიამ განაცხადა. თბილისის მერიის ცნობით ბეჰემოტის ძეგლის ავტორია ნიკუშა შენგელაია, ხოლო შემსრულებელი ლევან ვარდოსანიძე. 13 ივნისის ტრაგედიის მეორე დღეს მთელი მსოფლიო საუბრობდა ქუჩაში მოსაირგნე ბეჰემოტზე, რომელიც სტიქიას გადაურჩა. შემდეგ ბეგი ერთგვარ სიმბოლოდ იქცა ხელოვნების მოხალისეების და ამიტომ დედაქალაქის მერიამ გადაწყვიტა, რომ თბილისში დაიდგას ბეჰემოტ ბეგის ძეგლი. ასევე 2019 წლიდან ყოველ 13 ივნისს იმ მოხალისეების სახელით, რომლებიც სტიქიას შიშველი ხელებით ებრძოდნენ სხვა მოხალისეებს, რომლებიც თბილისზე ზრუნველები იქნებიან, ჯილდო გადაეცეთ. აღნიშნეს სოფიო ხუნწარიამ. 2015 წლის 13-14 ივნისს მდინარე ვერეს ხეობაში მომხდარმა სტიქიამ 21 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. აქედან 2 დღემდე დაკარგულია სტიქიური უბედურება. 2015 წლის 13 ივნისს გვიან ღამით დაიწყო. გვახსოვს ეს შემზარავი ფაქტი ცხადია.
და საქართველოში განვითარებული მოვლენების შემდეგ მორიგი საინტერესო სტუმრის მოლოდინში რამდენიმე წამით დაგტოვებთ და გიბრუნდებით სულ ცოტა ხანში დაგველოდით. ანჯელა არენცი, რომელიც ჟურნალ Forbes-ის გავლენიან ქალთა რეიტინგში საპატიო ადგილს იკავებს, კორპორაცია Apple-ის ვიცე-პრეზიდენტია. მოდის ბიზნესიდან მისულმა არენცმა Apple-ის მენეჯმენტში ბრიტანული ტექნიკის მაღაზიების ქსელი Dixonsიდან მოსული ჯონ ბროვედი ჩაანაცვლა. აღსანიშნავია, რომ არენცი Apple-ის მენეჯმენტში პირველი ქალია, რადგან ტიმ კუკის გუნდში ყოველთვის მხოლოდ კაცები იყვნენ. ანჯელა Apple-ის საცალო ვაჭრობისა და ონლაინ გაყიდვების დეპარტამენტს ხელმძღვანელობს. ის უშუალოდ ტიმ კუკს დაექვემდებარა. კორპორაციაში სამუშაოდ ანჯელა არენცი 2014 წლის გაზაფხულზე გადავიდა. მანამდე ეს გავლენიანი ქალბატონი ბრიტანული კომპანია ბარბერის გენერალური დირექტორი გახდათ. ბარბერი ლუქს კლასის ტანისამოს აქსესუარებსა და პარფიუმერიას აწარმოებს. ანჯელამ კომპანიაში მუშაობა 2006 წლის იანვარში დაიწყო. იმავე წლის ივლისში ის სათავეში ჩაუდგა კომპანიას. CNN მანის მონაცემებით 2012 წელს არენცი იყო ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ტოპ მენეჯერი დიდ ბრიტანეთში, რომელმაც 26.3 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. 2 წელიწადში კი შემოსავალი გაზარდა და 2014 წლის მონაცემებით 82.6 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. ბარბერიში მუშაობამდე არენცი ხელმძღვანელ თანამდებობებს იკავებდა კომპანიებში Liz Claiborne Inc. და Donna Karan International. ანჯელა არენცის საერთო გასამსჯელო 105.5 მილიონი დოლარია. CNN მანიმ კი 2016 წლის ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ქალების რეიტინგი გამოაქვეყნა, სადაც არენცის შემოსავალი 25.8 მილიონი ამერიკული დოლარია. ის არაერთხელ ყოფილა მამოტივირებელი ნარატივის ავტორი გადაცემაში კრეატიული მიმართულებით ის ყოველთვის გვანებიურებს ცხადია ქვეყნის გარეთ ქართული კულტურის გატანას დიდი ხნის წინ საკუთარი გამოგონებებით დაიწყო და აუცილებლად გაგვაგებინებს ამ მიმართულებით რა ხდება. ახლა კი მორიგი წარმატებული ნაბიჯი კვლავ ამბის თხრობით უნდა განვიხილოთ. მაკო ქავთარაძე Spy Recipes დამფუძნებელი სტუმრად გადაცემაში. მაკო, როგორც ყოველთვის მახარებს შენი მოსვლა ჩემთან სტუდიაში. პალედეტეს ჩაის შემოგთავაზებ აქვე, როგორც გურმანს, ვიცი რომ ჩაიც გიყვარს. ვიცი ეს მიმართულებაც განვიხილოთ. ფაქტობრივად ყველაფერი ვიცი შენ შესახებ და შენს გარშემო რაც ტრიალებს და ძალიან მახარებს სიახლე, რომლითაც ახლა მოხვედი გადაცემაში ქალების ნარატივი. მაკომ გაიმარჯვა საგრანტო კონკურსში და 100,000 ლარიანი დაფინანსება მოიპოვა. დიახ, მეგობრებო, რაში გაიხარჯება ეს 100,000 ლარიანი მნიშვნელოვანი თანხა? მის კრეატივში ბუნებრივია, თუმცა ყველაფერი გეგმის მიხედვით უნდა განვიხილოთ სწორედ ნარატივით. კიდევ ერთხელ უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ რომ დაბატიჟეთ კიდევ. რას ნიშნავს ეს მნიშვნელოვანი თანხა თქვენს ბიზნესში? ეს იმას ნიშნავს, რომ ქართული ბიზნესის ხელშეწყობა, ასე ვთქვათ, მართლა მიმდინარეობს. ამით ჩვენ დავიწყებთ პირველი ნაბიჯების გადადგმას იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, კარგი დონის მინი საწარმო შევქმნათ სახელმწიფოს ხელშეწყობით, რომელშიც შევქმნით ქართულ პროდუქტს, რომელიც გამოჩნდება უკვე ადგილობრივ სუპერმარკეტებში და წლის ბოლოს უკვე დავიწყებთ მუშაობას ექსპორტის თემაზე. გაგზავნილი გვაქვს ეხლა ნიმუშები ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, ასე ვთქვათ, როგორც არის უკრაინა და ყაზახეთი და სამიზნე ჯგუფი იქნება მეზობელი ქვეყნები ამ შემთხვევაში. კიდევ თუ მიმდინარეობს რაიმე მოლაპარაკება ანონსის სახით სწორედ Spy Recipes გავრცელებაზე სოფლიო მასშტაბით, იმიტომ რომ მე მახსოვს ჩვენ საუბრობდით, მაკო, უცხოელები იყვნენ დაინტერესებულები სწორედ აი ამ კრეატიული შეფუთვით, კრეატიული რეცეპტით, რომელიც არის დატანილი. ახლა ჩვენს მაყურებელს ეძლევა საშუალება სწორედ ამ კადრების ხილვის და არაერთხის გაგვიხილავს, ცხადია, სად ეძლევა საშუალება. დავინახე. კი ბატონო, ექსპორტი კარგია, თუმცა კიდევ ერთი საწარმოს მიმართულებით არის საინტერესო, რამდენად სწრაფად მოგვარებადია ეს საკითხი, რამდენად დიდი შრომა სჭირდება ამას და შრომის მაკოს არ ეშინია, ყოველთვის მაქსიმუმს დებს თავის საქმეში, ცხადია. დიახ, ველოდებით ეხლა ტექნოპარკის მიერ შემოთავაზებულ მენტორს, რომელიც მოგცემს, ასე ვთქვათ, მიმართულებას, როგორ და რანაირად დავხარჯათ ის თანხა, რომელიც მივიღეთ გრანტის სახით. და ვფიქრობთ, რომ შემდეგი 3 თვის განმავლობაში უკვე იქნება საწარმო გამართული, რომელიც იფუნქციონირებს და ამზადებს პროდუქციას და დისტრიბუციას იმუშავებს უკვე აწყობილად მომდევნო 3 თვის განმავლობაში. ეს არის ჩვენი გეგმა, უახლოესი, რასაც სჭირდება, რა თქმა უნდა, უდიდესი შრომა ძალისხმევა, მაგრამ ყველაზე მეტად რაც მიხარია, მე თვითონ შევიტან პატარა წილს, ასე ვთქვათ, დასაქმებაში და დავასაქმებ რამოდენიმე ადამიანს
მოგცემს, რომელსაც მუდმივად ექნება ხელფასი, მუდმივად ეს შეზღუდვაში ადრეც იყო მახსოვს, ეს მიმართულებაც განვიხილეთ, რაც უფრო მეტი დასაქმებული საქართველოში მით უკეთესი და რაც უფრო მეტი პოპულარიზაცია ჩვენი კულტურის საზღვრებს გარეთ მით უკეთესი. რამდენ სტარტაპერთან ერთად მოიპოვა ეს გრანტი საინტერესოა და რამდენი მონაწილე იყო შესარჩევ ეტაპზე გადავიდა 43 სტარტაპი და გაიმარჯვა ამ 43-დან 18-მა, რომელიც მოგეხსენებათ რომ არ იყო ადვილი ეს ყველაფერი, თვითონ ეს პროცესიც ასე ვთქვათ, pitching-ის აი უკვე ასე ვთქვათ, ბოლო აკორდის, როდესაც უნდა გადაწყვიტოს სპეციალურად მოწვეულმა ჟიურიმ, არ იყო ძალიან ადვილი. ამისათვის ჩვენ ძალიან კარგად მოგვამზადეს, თვითონ ტექნოპარკს ყავდა ჩამოყვანილი მენტორები, რომლებმაც ჩვენ გაგვიწიეს პროფესიული, ასე ვთქვათ, რჩევები და მთელი ერთი კვირის განმავლობაში ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობდა ეს პროცესი. და ბოლოს აი ეს უკვე გადამწყვეტ დღეს ასე ვთქვათ გამოისახა ყველა ის ასე ვთქვათ დადებითი და პოტენციური შესაძლებლობები ყველა სტარტაპისა, რომელიც შეიძლება რომ საზღვარგარეთ გავიდეს. მაგრამ რამდენი მნიშვნელოვანია მსგავსი კონკურსები და არის თუ არა საკმარისი დღესდღეობით საქართველოში უნდა იყოს თუ არა კიდევ უფრო ინტენსიურად ჩართული სწორედ ეს მიმართულება. თქვენი გადმოსახედიდან როგორც უკვე გამოცდილი, გამარჯვებული. ჩემი გადმოსახედიდან რა თქმა უნდა საკმარისი არ არის, იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ იმ 43 სტარტაპიდან რომელიც მივიდა ასე ვთქვათ გადამწყვეტ ეტაპამდე ამ 43-დან უმეტესობას ასე ვთქვათ ქონდა პოტენციალი რომ ხელი შეწყობის და შესაბამისად ქონდა პოტენციალი რომ განვითარდეს და ანუ მცირე ბიზნესი იყოს წარმატებული და არა მარტო ჩვენს რეგიონში, არამედ ვთქვათ წლების განმავლობაში შემდეგ ქონდა პოტენციალი რომ წასულიყო. თუმცა ბიუჯეტი იყო მხოლოდ 2 მილიონი ლარი და შესაბამისად ყველა ვერ მიიღებდა ამ დაფინანსებას. თუ იქნება ესეთი სახის ხელშეწყობა სტარტაპერებისთვის, რომ პატარა ბიზნესი დადგეს ფეხზე, იმიტომ რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ მცირე მეწარმეობა ეს არის მომავალი და იმ ეკონომიკის, წარმატებული ეკონომიკის საწინდარი, რაც ჩვენ ქვეყანას აუცილებლად სჭირდება მომავლის შენებისთვის და ვფიქრობ, რომ არა მხოლოდ საზღვარგარეთიდან ასე ვთქვათ შემოდინებული თანხა, როგორც ახლა გრანტის სახით იყო, არამედ საქართველოს ბიუჯეტიდან უნდა იხარჯებოდეს ამ მიმართულებით, რომ ყველა ადამიანმა შეძლოს, ყველა მსურველმა, მოტივირებულმა, ენერგიულმა თუ კრეატიულმა ადამიანმა შეძლოს, რომ მცირე ბიზნესით თავისი წვლილი შეიტანოს გადასახადების გადახდაში, ხელფასების დარიგებაში, ასე ვთქვათ, სამუშაო ადგილების შექმნაში და ეს არის მომავალი ასე მაკო, აი გიყურებ და დიდი სიამოვნებით გიხილავდი ცოტა ხანში მთავრობაში. აი მე დიდი მადლობა, მაგრამ მე ბევრი საქმე მაქვს. მოხსენება. იყო ქალების ნარატივის ეთერში სულ რამდენიმე წამის განმავლობაში, რომ წარმოგიდგინე ტრიბუნასთან, სადაც გასცემს სწორედ აი ესეთ მიმართულებებს უკვე შედეგიანს და კარგი იქნება თუ ამ მიმართულებაზეც დაფიქრდება. მაკო, თუმცა მანამდე ძალიან ბევრი საქმე აქვს, როგორც აღნიშნეთ, Spireship-ის საომავლო გეგმები გითხარით, რეგიონებში გასვლასთან დაკავშირებით, საზღვრებს გარეთ გასვლასთან დაკავშირებით უკვე ვისაუბრეთ, თუმცა ახლა რა ეტაპზეა დაემატა თუ არა კიდევ ახალი რეცეპტები? არის თუ არა კიდევ ოჯახი ჩართული ბიზნესის შენებაში? ოჯახი ჩართულია ბიზნესის შენებაში, არა მარტო ოჯახი, უკვე სამეგობრო წრეზეც ასე ვთქვათ გადავედით, მივუწვდით. ჩვენი პირველი ასე ვთქვათ ყველაზე დიდი გამოწვევა არის ახლა გაყიდვები, იმიტომ რომ მას შემდეგ რაც პროდუქტი მოხვდება დახლზე, გაყიდვებზე უნდა ვიმუშაოთ ძალიან ბევრი, რომ გავაცნოთ კრეატიული პროდუქტი, იმიტომ რომ არ არის ადვილი, რომ კრეატიული პროდუქტი ჩვეულებრივ ასე ვთქვათ პროდუქტთან ერთად მომხმარებელს დააინტერესო და თავის კალათაში ჩაადებინო შენი პროდუქტი, ასე რომ ანუ პირველ რიგში არ სწორედ მომხმარებლის დაინტერესება და არა პროდუქტს, მაგრამ ანუ ეხლა უკვე დიდ მასშტაბებზე, რადგან აი ამ ხელასაწარმო უნდა შევქმნათ, შესაბამისად ფეხ უნდა მოყვეს გაყიდვებზე ფიქრიც და სწორი სტრატეგია, რომ მალე მივიღოთ ისეთი შედეგები, რომელიც მოგცემს დიდ საფეხურს, რომ
წავიდეთ მე ექსპორტზე ვიფიქროთ, იმიტომ რომ ამ ყველაფრისთვის, ასე ვთქვათ, საჭირო არის რომ პირველ რიგში დავიწყოთ ადგილობრივ ბაზარზე დიდი გაყიდვები, იმიტომ რომ ის თანხა რომელიც ამაზე ვსაუბრობდით, ის თანხა რომელიც მიიღეთ, ეს არის თანხა რომელიც მივიღეთ, არ არის ანუ საკმარისი იმისთვის, რომ აი ახლა რაღაცა უზარმაზარი კორპორაცია შევქმნათ, რომელიც დააკმაყოფილებს ექსპორტის ბაზარსაც. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ჯერ აქ დავიწყოთ, გავზარდოთ გაყიდვები და აქედან შემოსული თანხით მერე უკვე ნელ-ნელა დავიწყოთ გაზრდა ექსპორტის მიმართულებით. მაკო, ჩვენ ვსაუბრობდით მომხმარებელზე, მახსოვს და ადრე ვამბობდით, რომ უცხოელი მომხმარებელი უფრო მეტად აქტიურია ვიდრე ქართველი. დღეს შეიცვალა სურათი თუ იგივე ვითარება გვაქვს? დღეს ინტერესი უფრო მეტია, მაგრამ ხელმისაწვდომი რადგან ანუ ლოკაციის მიხედვით არ იყო ძალიან ხშირად. აქედან გამომდინარე, ვფიქრობთ, რომ გაუთანაბრდება უცხოელ მომხმარებელს, ქართველი ანუ ადგილობრივი მომხმარებელი, იქიდან გამომდინარე, რომ უკვე ხელმისაწვდომი გახდება სხვადასხვა სუპერმარკეტში. მისასვლელად, იმიტომ რომ აქამდე იყიდებოდა ისეთ პატარა მაღაზიებში, რომლის ძირითადი მომხმარებლებიც იყვნენ უცხოელები. და ეხლა უკვე ანუ ადამიანს თქვათ მე მომხმარებელს თუ მინდა რომ რაღაცა ალოკაციიდან შევიძინო ეს პროდუქტი სხვა უბანში უნდა წავსულიყავი ამისათვის. ეხლა როდესაც უკვე ხელმისაწვდომი იქნება და იმავე მაღაზიაში დახვდება მომხმარებელს, სადაც სხვა რაღაცებსაც ყიდულობს ხოლმე და ამისათვის სხვაგან წასვლა, ან თუნდაც ონლაინ მაღაზიიდან გამოწერა აღარ დასჭირდება, ვფიქრობთ რომ გაუთანაბრდება. მაკო, როცა საუბრობს ყოველთვის მადის აღმძროლი მიმართულებები მახსენდება, კერძოდ სამზარეულო, რომელიც მრავალფეროვანია. მაკოს ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი მიმართულება აქვს შეთავსებული პროფესიული კუთხით, მათ შორის ჩემი კოლეგაც სატელევიზიო გამოცდილებით ჩვენ ეს უკვე შევქმენით პორტფელი წინა გადაცემებში გვახსოვს. თუმცა ახლა სამზარეულოზე უნდა დავსვა კითხვა. შეემატა თუ არა ახალი კერძი მრავალფეროვან სამზარეულოს მაკოს სწორედ ამ პროფესიულ მიმართულებაში? ეხლა ვმუშაობთ თევზის მიმართულებით, თევზი უნდა გავაკეთოთ. დიახ, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, არც თუ ისე მდიდარი არის თევზის სანელებლებით და როგორ მოვამზადოთ თევზი და შემდეგ ვფიქრობთ, გვაქვს გეგმაში და ეხლა მიმდინარეობს მუშაობა, რომ ისეთი მდიდარი სამზარეულოს მქონე ქვეყნების რეცეპტებიც ჩაავატიოთ ჩვენს პატარა ყუთში. ჩვენს პატარა ყუთში, აი ასე კრეატიულად საუბრობს არა მხოლოდ საქმიანობს, არამედ საუბრობს კიდეც მაკო ქავთარაძე. საინტერესოა სწორედ ეს მნიშვნელოვანი საუბარი და დიალოგი, მამოტივირებელია 100,000 ლარიანი დაფინანსებაც ხადია, რომელსაც მოვიკითხავთ უკვე შედეგობრივად და იმედი მაქვს, რომ კვლავ ქალების ნარატივში განვიხილავთ ამასაც. სატელევიზიო გამოცდილებით, გათვალისწინებით შეიძლება უკვე გაკეთდეს გადაცემა მაკოსთან ერთად, ჩვენ ამაზე ადრეც ვისაუბრეთ, თუმცა ანონსად დარჩა მაკო და ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო რომ მომწიფებულია უკვე ის პერიოდი, როდესაც შეიძლება თუნდაც ქართულ სამზარეულოზე გაკეთდეს სატელევიზიო პროგრამა. ეს არის მესიჯი ერთგვარი მაკო ქავთარაძესთან ერთად, Spy Recipe-ის დამფუძნებელი, კრეატიული, არაჩვეულებრივი რესპონდენტი სტუმრად გადაცემაში ქალების ნარატივი, რომელსაც ვემშვიდობებით დროებით ის აუცილებლად მოვა და სულ ცოტა ხანში უკვე საწარმოს გეგმებზე შედეგობრივად ისაუბრებს. და კიდევ უფრო მეტად ვეფლობით არომატეკას არომატულ სამყაროში ამასობაში და მორიგი მაინსპირირებელი ბრენდი კვლავ ლუკა ბიჭიკაშვილმა უნდა გაგვაცნოს. ამჯერად ლუკასთან ერთად ჩვენ ჟურნალისტი მარიამ ადამია იმყოფება, რომელიც დარწმუნებული ვარ უკვე გრანდიოზულ განწყობაზეა ლოკაციაზე სურნელების გათვალისწინებით. მოგესალმებით. გვანცა გამარჯობა. ჩვენ როგორც ჩვენ აღნიშნავ ვიმყოფებით არომატიკას მაღაზიაში, სადაც ქალების ნარატივის მაყურებლისთვის უკვე კარგად ცნობილ ექსპერტ კონსულტანტთან ლუკა ბიჭიკაშვილთან ერთად გაგაცნობთ კიდევ ერთ იტალიურ ბრენდს, რომელიც რამდენიმე დღე არის რაც არომატიკას დახლებზე განთავს და ეს არის კარტუსია, რომელიც იტალიური ბრენდი არის და სანამ უშუალოდ ინგრედიენტებზე ვისაუბრებთ, მე და ლუკა პატარა ისტორიას მოგიყვებით. მოკლედ იტალიურ ერთ-ერთ კუნძულზე კარტუსიას მონასტრის მღვდლებმა გადაწყვიტეს დედოფლისთვის გაეკეთებინათ საჩუქარი და ყვავილების კომპოზიცია შეექმნათ ერთგვარი. შედეგად შეაგროვეს კუნძულზე არსებული ყველაზე ლამაზი ყვავილები, ჩააწყვეს წყალში, თუმცა 3 დღის შემდეგ, როდესაც უკვე ეს ყვავილები დაძველდა, მღვდელმა მიხვდა, რომ ამ წყალს, სადაც ეს ყვავილები იყო განთავსებული, საოცარი სურნელი ჰქონდა. არ იცოდა რა იყო, შედეგად წაიღო ექსპერტთან იმის
იმისათვის რომ გამოეკვლიო თუ რა ინგრედიენტი შეიცავდა ეს წყალი და ზოგადად რა იყო. შედეგად დაადგინეს რომ ეს იყო პირველი სუნამო რომელიც კუნძულზე შეიქმნა და ეს იყო იტალიელებისთვის ძალიან საამაყო და სიურპრიზი და დედოფლისთვისაც საკმაოდ ექსპერიმენტული აღმოჩნდა. ლუკა კიდევ სხვა ხო არ გახსენდება ისტორია რომელიც ამ სუნამოს უკავშირდება? პირველ რიგში მოგესალმებით, გამარჯობა გვანცა. დავამატებდი იმ ისტორიას, რომ ბრენდ კარტუზიას წყაროების მიხედვით გვეუბნებიან, რომ 1958 წელს იქ იმჟამინდელმა მეთაორმა ამ მონასტრის აღმოაჩინა ძველი რეცეპტები და ძველი ინგრედიენტული შემადგენლობა თითოეული არომატის და იმდროინდელი რომის პაპის მეთაორობით და თანხმობით გადაწყვიტა, რომ აღედგინა თითოეული არომატი და ასე შეიქმნა პირველი ყველაზე პატარა ლაბორატორია მსოფლიოში, რომელსაც დაარქვეს კარტუსია, კუნძულ კაპრიზე და დაიწყეს არომატების ესე შექმნა იგივე ძველი ინგრედიენტებით და გააცოცხლეს იმდროინდელი ალქიმია, რასაც ესე საუკუნეები ინახავდა კუნძულ კაპრიზე. ლუკა, საოცარია ის, რომ დღემდე გრძელდება ამ სუნამოს წარმოება. ინგრედიენტებზე და წარმოების პროცესზე რომ უფრო მეტი დეტალი ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს. მართლაც უნიკალურია თითოეული არომატი, რადგან ეს შექმნილი ესენციები, რასაც კარტუსია წარმოგიდგენს, არის იმდენად ორგანული და იმდენად ნატურალური, რომ დღემდე გრძელდება ეს ტრადიცია, რომ თითოეულ ინგრედიენტს მისი შემქმნელები კუნძულ კაპრიზე მოიპოვებენ და თითოეულს აკეთებენ ორგანულად. ის იფუთება ხელით და იმდენად უნიკალურად მზადდება, რომ ძალიან სასიამოვნოს ხდის თითოეულს. მისი ინგრედიენტებიც ისეთი განსხვავებულია სხვა ბრენდებისგან, რა მე ყვავილების სურნელი. დიახ, ძალიან ჭარბობს თითოეულ არომატში ყვავილების სურნელი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ესე ტრადიცია გააგრძელეს, როგორც შენახსენე ისტორიაში დასაწყისში და აგრძელებს ესე რაღაც ყვავილების გამოყენებას თითოეულ არომატში. აი ხა გასაუბრები რამოდენიმე არომატზე, ეს არის ლიგალა სირენა, აქ არის გამოყენებული როგორც მანდარინი, ციტრუსები, ბერგამოტი, ვანილი, თაბაქოს ნოტები და საკმაოდ საინტერესოა, რადგან ის შლის ძალიან ორგანულად, როგორც ვახსენეთ, ეს იმას ნიშნავს, რომ თითოეულ კანზე ძალიან ინდივიდუალურად იშლება და საკმაოდ ესეთი საინტერესო შლეივს ტოვებს თითოეულ კანზე. მაგრამ აქვს ესეთი განმასხვავებელი, რომ მე ამდენი ხნის განმავლობაში მუშაობ პარფიუმერიაში, მაგრამ ყველაზე ესეთი უნიკალურობა ის არის, რომ რამდენიმე არომატს დაკრავს ესეთი ძველი ელფერი. ისეთი განსხვავებული, რომ სხვა ბრენდებში მე პირადად არ შემხვედრია და ძალიან საინტერესოა, ამიტომ აუცილებელია, რომ მობრძანდეს ესეთი პარფიუმის მოყვარულები და მოსინჯონ ეს კარტუზია, რადგან სულ რამოდენიმე დღეა, როგორც ახსენე, რაც მოვიდა ჩვენთან არომატიკაში. ლუკა, შენ ახსენე, რომ საკმაოდ ცოტა ძველი ელფერი დაკრავს. როგორი ქალბატონებისთვის არის ეს? რა ასაკის მომხმარებელი იყურება, როგორ ფიქრობ ქართულ ბაზარზე? იმდენად ფართო ასორტიმენტს წარმოგვიდგენს და თან აქვს იმდენად ფართო ასორტიმენტი, როგორც ვახსენე, რომ ყველა ასაკის ქალბატონს შეუძლია მოიხმაროს ესე ვთქვათ, საკუთარ 25-დან 50 წლამდე, რადგან თითოეული ესე ორგანული, მაგრამ არა მხოლოდ ქალბატონებს აქვს მამაკაცის არომატებიც და უნისექსი არომატებიც, ასე რომ არც მამაკაცებს დავტოვებთ არომატების გარეშე ამ ბრენდში. ანუ ვაკმაყოფილებთ როგორც გრილი, ასევე ტკბილი სურნელის მოყვარულ ქალბატონებს. რადგან ესე იტალიური არომატები ყოველთვის ჭარბობს ციტრუსოვანი ნოტებით, როგორც არის ბერგამოტი, ლიმონი, პორტოხალი და განსხვავებულია ყოველთვის მათი ბერგამოტი, რადგან ოდნავ ტკბილ ნოტებს ტოვებს და არასდროს არის ესეთი ძალიან ცივი და ესეთი შემოწუხებელი არომატები რაღაც პირიქით. და საკმაოდ საინტერესოა, ასე რომ აუცილებელია რომ მოვწანდეთ და მოსინჯოთ თითოეული კარტუსიას არომატი. მადლობა ლუკა, შენ საინტერესო და ამოწრავი ინფორმაციისთვის. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს საოცარი სუნამო, რომელიც იტალიიდან არის სპეციალურად ჩამოსტანილი საქართველოში და იკავებს არომატიკას დახლებს, შეგიძლიათ ასევე ლუტეციაშიც შეიძინოთ და რა თქმა უნდა არომატიკას მაღაზიებშიც. ძალიან დიდი მადლობა ლუკას და მარიამ. სხვათა შორის ლუკა ბიჭიკაშვილი სულ ცოტა ხანში მიიღებს მონაწილეობას ვეტმენის ჩვენებაზე. ჩვენ აუცილებლად გავაშუქებთ ამ მნიშვნელოვან ფაქტს და ლუკას უკვე ამ მიმართულებითაც ვნახავთ ქალების ნარატივის არეალში წარმატებებს უსურვებთ მას ამ ჩვენებაზე. ჩვენ მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგვალოდეთ.
რეკლამის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით. ამერიკელ მსახიობ სილვესტერ სტალონეს ქალის გაუპატიურებაში ადანაშაულებენ. როგორც ცნობილია, ლოს-ანჯელესის პოლიციამ გამოძიება უკვე დაიწყო, ამის შესახებ როიტერსი წერს. ამერიკელ მსახიობს, რომელიც ამჟამად 71 წლის გახლავთ, არასრულწლოვანთან სექსში სდებენ ბრალს. ქალის ცნობით, რომელიც საკუთარ ვინაობას არ ამხელს, ეს 1986 წელს მოხდა, როდესაც ის 16 წლის გახლდათ. ისტორიის თანახმად, ინციდენტი ფილმ Over the Top-ის გადაღების დროს სასტუმროში მოხდა. 16 წლის ფანს 40 წლის სტალონესთან სექსი ნებაყოფლობით ჰქონდა პირველად, თუმცა შემდეგ მათ დაცვის სამსახურის წევრით შეუერთდა, რისი წინააღმდეგიც გოგო აღმოჩნდა. სტალონეს წარმომადგენელს კომენტარი ჯერ არ გაუკეთებია, დაველოდებით კომენტარს, თუმცა მსგავს ისტორიებს გავს, რომელიც არაერთხის გაგვეხილავს ცხადია ქალების ნარატივის არეალში. ტერეზა მეი 28-29 ივნისს ევროპული საბჭოს სამიტზე რუსეთის წინააღმდეგ სანქციების გამკაცრებას მოითხოვს. ამის შესახებ დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა ქვეყნის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში სიტყვით გამოსვლის დროს განაცხადა. ეს სამიტი ჩვენთვის არ არის განკუთვნილი მხოლოდ ბრექსიტის განსახილველად. აღნიშნულ თემასთან ერთად ჩვენ ბევრ სხვა საკითხსაც ვიმსჯელებთ, მათ შორის კი იქნება სანქციები რუსეთის წინააღმდეგ, განაცხადა ტერეზა მეიმ წარმომადგენელთა პალატაში კითხვა-პასუხის დროს. 10 მაისს დიდი შვიდეულის სამიტის დასრულების შემდეგ დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა ოფიციალური მოსკოვი მინსკის შეთანხმების შეუსრულებლობაში დაადანაშაულა და განაცხადა, რომ რუსეთის წინააღმდეგ ახალი სანქციების დაწესებისთვის მზად არის. მსოფლიოში აღიარებული რეჟისორი და კომპოზიტორი დევიდ ლინჩი ივნისში თავის ახალ წიგნს გამოუშვებს. მემუარები თვის ბოლოს გამოვა და მას Room to Dream ერქმევა. ბიოგრაფიული მემუარები ლინჩმა ჟურნალისტ კრისტინე მაკენასთან ერთად დაწერა. წიგნში წაიკითხავთ მის აზრებს თავის ცხოვრებაზე, სამუშაოზე და ასე შემდეგ. ასევე ვნახავთ მაკენასთან ინტერვიუების მიხედვით დაწერილ მოგონებებს ლინჩის ყოფილ ცოლებზე, ოჯახის წევრებზე, მსახიობებზე, აგენტებზე, მუსიკოსებზე და კოლეგებზე. 592 გვერდიან წიგნს გამომცემლობა Random House 19 ივნისს გამოუშვებს. დაველოდებით ამ მოვლენას და განვიხილავთ შემდეგ წიგნის შინაარსსაც. ფილმ Avengers Infinity War-ის შემოსავალმა $2 მილიარდ გადააჭარბა. Business Insider-ის ცნობით მსგავსი შედეგი მსოფლიოში მხოლოდ 4 ფილმს აქვს დაფიქსირებული. ესენია Star Wars-ი, The Force Awakens, Titanic-ი, Avatar-ი, Marvel-ის ნამუშევარმა 2 მილიარდ და 1 მილიონის გამომუშავება 48 დღის განმავლობაში მოახერხა. შეგახსენებთ, რომ მხოლოდ გახსნის კვირას ფილმის შემოსავალმა $258 მილიონი შეადგინა. 10 წლის წინ გამოშვებული ჰიმალაია ბირკინის ჩანთა ლონდონში გამართულ აუქციონზე რეკორდულ ფასად $217,000 გაიყიდა. ეს ინფორმაციაც აუცილებლად უნდა აღნიშნოთ. აუქციონის კატალოგში ჩანთა 150 ფუნტ სტერლინგად იყო შეფასებული. მსოფლიოში ყველაზე ძვირად ჰერმეს ბირკინის ჩანთა 2017 წელს ჰონკონგში გამართულ აუქციონზე გაიყიდა. მყიდველმა მასში $380,000 გადაიხადა. ამ მოდელის ჩანთები 1991 წელს გამოვიდა და სახელი ბრიტანელი მსახიობისა და მომღერლის ჯეინ ბირკინის პატივსაცემად დაარქვეს. ჯეინი ფრანგული მოდის სახლის ჰერმესის აღმასრულებელ დირექტორს ჟანა ლუი დიუმას შემთხვევით. თვითმფრინავში შეხვდა. ეს ისტორიაც საინტერესოა, როდესაც ისინი პარიზიდან ლონდონში მიფრინავდნენ. მსახიობმა მასთან დიდი ტყავის ჩანთების არჩევისას სირთულეზე ესაუბრა და თავისი ოცნების ჩანთაც აღუწერა. მალე დიუმამ ჩანთის ახალი მოდელი წარადგინა და ბიკინის კითხა შეიძლებოდა თუ არა ახალი ჩანთისთვის მისი სახელი დაერქმია, რაზეც მსახიობი მაშინვე დათანხმდა. და უცხოეთში განვითარებული მოვლენების შემდეგ მორიგი მაგალითი და საინტერესო ამბის თხრობა დაგველოდეთ სტუმრების ბლოგში. Tina Brown, ჟურნალისტი, ჟურნალის რედაქტორი და ток-შოუ The Diana Chronicks-ის ავტორია. ბრაუნი 1953 წელს დაიბადა ბრიტანეთში. 2005 წელს კი ამერიკაში გადავიდა საცხოვრებლად. 17 წლის ასაკში ჩააბარა ოქსფორდის უნივერსიტეტში და ინგლისური ლიტერატურის ფაკულტეტის ბაკალავრის ხარისხის დიპლომი აიღო. აქტიურად იყო ჩართული უნივერსიტეტის ჟურნალის საქმიანობაში. სტუდენტობის ასაკში ასევე თამაშობდა უნივერსიტეტის თეატრალურ დასშიც. 25 წლის ასაკში გახდა ჟურნალ Tetler's 1994-92 წლებში კი ჟურნალ Vanity Fair-ისა და The New Yorker-ის რედაქტორი. 2000 წელს ბრაუნმა ბრიტანეთის იმპერიის მეთაურის ორდენი მიიღო საზღვარგარეთ ჟურნალისტად მსახურებისთვის, ხოლო 2007 წელს ჟურნალისტთა დიდების ხეივანში შევიდა. 2008 წელს მიიღო ჯორჯ პოლკის და 10 ეროვნული ჟურნალის ჯილდო. იმავე წლის ოქტომბერში ბრაუნმა ბარი დილერთან თანამშრომლობით დააფუძნა ამერიკული ნიუს ვებსაიტი The Daily Beast, რომელიც 2010 წლისთვის ამერიკული ყოველკვირეული ნიუს ჟურნალი გახდა. 2013 წლის სექტემბერში ბრაუნმა დატოვა ჟურნალის რედაქტორის პოსტი და ახალი Tina Brown Media გახსნა, Media Beast-თან ერთად. ბარაკ ობამას პრეზიდენტობის პერიოდში ბრაუნმა მხარი დაუჭირა ერთსქესიანთა ქორწინებას. ასევე ის Women in the World-ის ყოველწლიურ მსოფლიოს სამიტზე ქალთა უფლებებს ანჯელინა ჯოლისთან, შერილ სენდბერგთან და კრისტინ ლაგარდთან ერთად იცავდა.
არაჩვეულებრივი სტუმარი სტუმრობს გადაცემას ქალების ნარატივი. მას თანამედროვე ქართული ლიტერატურის ერთ-ერთ ყველაზე ნათელ მწერლად მოიხსენიებენ. მისი სიტყვის ენერგია დამუხტველი და გადამდებია. სწორედ ეს ენერგეტიკა და მაგალითი გვჭირდება ქალების ნარატივის ფარგლებში. ნარატივით წავიკითხოთ მისი წიგნები, მოთხრობები, რომანები, პიესები, მონოგრაფიები, ლიტერატურული წერილები, გამოკვლევები და პროფესიულ გზას აუცილებლად უნდა გავყვეთ. მაკა ჯოხაძე მწერალი, ლიტერატურად მცოდნე, კინოსცენარისტი და დრამატურგი სტუმრად გადაცემაში. რეგალიები უამრავი, უღრმესი მადლობა. ქალბატონო მაკა მოგზაურობისთვის. ის არაჩვეულებრივი ენერგეტიკა, რომელიც მე აღნიშნე და ის დადებითი აურა ნამდვილად ტრიალებს უკვე ჩვენ სტუდიაში. გამარჯობას როგორც კი იტყვის ქალბატონი მაკა, იქვე სწორედ ეს ინსპირაცია მოდის და ეს მუხტი, რომელიც მთელი დღის განმავლობაში გაგვყვებათ. ქალბატონო მაკა, ნამდვილად ძალიან მახარებს თქვენი მობრძანება ჩვენთან. ძალიან მახარებს ის წიგნები, რომელიც ახლა ჩემს მაგიდას ამშვენებს, არაჩვეულებრივი წიგნები, 60 სიყვარულოთ მაკა ჯოხაძის მიერ დაწერილი ფიჭვები უდაბნოში კრებულია მოთხრობების ბოლო წიგნი, კი ბატონო. ამას აუცილებლად განვიხილავთ, რა სახის მოთხრობებია. ცხადია შესული ამ არაჩვეულებრივ მორიგ არაჩვეულებრივ წიგნში, თუმცა ძალიან მაინტერესებს თქვენი მწერლის პროფესიული გზა. საიდან დაიწყო? რა იყო პირველი ინსპირაცია, რა იყო პირველი წიგნი და რატომ სწორედ ეს პროფესია? ვიცი რომ თავიდან ჟურნალისტიკის ფაკულტეტი გადაწყვიტეთ. დიახ, პირველ რიგში მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. იმიტომ არა რომ ამ სტუდიაში ვზევარ, მე თქვენს გადაცემებს უყურებ, არც თუ ისე ხშირად, მაგრამ რაც კი მიყურები, აქედან ისმის არაჩვეულებრივი ქართული. დიდი мотиваცია, ქალბატონო მაკა. ამიტომ ამიღაშღაშდება ლოყები. დიდი სიამოვნებით მოვედი თქვენთან და მადლობაც მოგახსენებთ მოწვევისთვის. ეხლა რაც შეეხება ჩემს გზას, შემოქმედებით გზას თუ შეიძლება ასე ვთქვას, ყველაფერი ბავშვობიდან იწყება აბსოლუტურად. და ჩემიც ბავშვობიდან დაიწყო, უბრალოდ სკოლის პერიოდიდან მყავდა ჩემ დროს და ეხლაც ალბათ თითოეულა, მაგრამ მაშინ უხვად იყვნენ ძალიან კარგი პედაგოგები. ქართულს მასწავლიდა ნინო წულუკიძე, რომელმაც ყველაფერი მომცა იმისთვის, შემაყვარა ლიტერატურა. დედა ფილოლოგი იყო, მაგრამ მოგეხსენებათ თქვენ, რომ ბავშვებისთვის ავტორიტეტები მაინც ხვები არიან და აი მადლობა ღმერთს, რომ აი ამ სფეროში შეხვდა ესეთი პედაგოგები. მერეც უნივერსიტეტში ძალიან კარგი პედაგოგები მყავდნენ. ჟურნალისტიკაზე პირველი წიგნი იყო გურამ, რომელიც მიეძღვნა გურამ რჩეულიშვილის და გურამ თიკანაძის ხსოვნას და მე ბავშვობაში ხშირად დავდიოდი სვანეთში, არ დადეგებს ვატარებდი ხოლმე დედის მხრიდან ლეჩხუმში და სვანეთში მამის მხრიდან. წარმოშობით ჩვენ იქიდან ავართ, ჩემი წინაპრები იქიდან არიან და ამიტომ ნახე რომ იქ იყო კულტი ამ ორი ადამიანის. სურათებიც კი ეკიდა ძალიან ბევრ ოჯახში მათი და ასეთ ბუნებაში ინსპირაცია ბუნებრივია. დაიბადებოდა. მე რა თქმა უნდა. შემდეგ განვითარდა უკვე პროფესიული გზა. განვითარდა, დიახ, მე ეს გზა, მე მოხდა ისე რომ სტუდენტი ვიყავი უკვე და მაშინ ტარდებოდა ესეთი შეკრებები ზოგადი რესპუბლიკის მასშტაბით წერალთა კავშირში, ეხანდელ წერალთა სახლში მაშინ მოეწყო ეს შეკრება და აი რამდენიმე ჩემი თაობიდან გამოგყვეს და ისე კარგად შეგვეგებენ. მახსოვს დენა შენგელაია, მახსოვს ვახტანგ ჭელიძე, ოთარ და თამაშ ჭილაძეები, ნოდარ დუმბაძე, დედიშერ ყიფიანი და ეს იყო ერთგვარი ხელშეწყობა და мотиваცია იმისთვის, რა თქმა უნდა, როცა ასეთ წერალი იტყვის, რომ შენში არის დიდი პოტენცია, უკვე ფიქრობ ამაზე, რომ აი ამ გზას. აი დღეს თქვენი გადმოსახედიდან და თქვენი დამოკიდებულება ახალგაზრდების მიმართ არის თუ არა იყო ესეთი, ახლაც არის გავრცელებული სტერეოტიპული მიდგომა, რომ ახალგაზრდები წიგნს არ კითხულობენ, კომპიუტერიზაცია. თუმცა წიგნს რა თქმა უნდა თავის ხიბლი აქვს, კომპიუტერშიც უამრავი ადამიანი კითხულობს წიგნებს. თუმცა წიგნის ხელშეხება, სწორედ აი ეს ხელშესახები მომენტი წიგნს რაც გააჩნია ეს თავისი მნიშვნელოვანი ამას ვერაფერი ცვლის. თქვენი გადმოსახედიდან დღეს კითხულობენ ახალგაზრდები. იცით რა, ბოლო 5-7 შეიძლება ითქვას 10 წელიც კი რაღაცნაირად კარგი ტენდენცია დაიწყო უკვე, შემოbrunება დაიწყო. მე არ ვიცი ეს ვის იბრალია, იმის ბრალია რომ გააცნობიერეს უკვე თვითონ წიგნის მაღაზიებმა, თქვა წიგნის ეგრეთ წოდებულმა ინდუსტრიამ, ჯერ ინდუსტრიისაგან შორს ავართ საქართველოში, რომ რაღაცას სხვა მიზიდულობის ზალა უნდა შექმნან იმისთვის, თქვა რომ დაინტერესდეს ბავშვი.
კამპანიების სახით სხვადასხვა ბატონო და სხვა. ამიტომ რეკლამა შეიძლება ყოველთვის რომ მე მინახავს დიდი რიგები მაგალითად წიგნებზე. აბსოლუტურად გეთანხმებით. სადაც ახალგაზრდები ჭარბობენ. სადაც ახალგაზრდები ჭარბობენ, რა თქმა უნდა, და ეს ძალიან კარგია. მე არც ამას ვეთანხმები, რომ მაინც და მაინც არჩევით უნდა იკითხოს ბავშვმა ყველაფერი აბსოლუტურად. არჩევით რა თვალსაზრისით, მე მაინც ჩემს თაობას და ადრინდელ თაობებს ვგულისხმობ, იმიტომ რომ არსებობს მწვერვალები, ხო, კლასიკა არსებობს და არსებობს რაღაცა შედარებით ნაკლები და თვითონ დღეს მით უმეტეს უამრავი უნიჭო წიგნი გამოდის, იმიტომ რომ ყველაც აქვს ამის უფლება და შესაძლებლობა რომ წიგნი გამოსცეს. შედარების თვალსაზრისითაც, ვთქვათ, არ არის ეს საშიში, რომ ბავშვმა შეადაროს ერთმანეთს, რომელი წიგნი ჯობია, იმიტომ რომ როდესაც ნამდვილ წიგნს კითხულობს, ის ჯაბნის უკვე. და შემდეგ კარგად გრძნობს ამას. თქვენ თავად თუ გაქვთ შეხვედრები ახალგაზრდებთან? ადრე უფრო მქონდა, იცით, მაქვს, კი, ეხლაც მაქვს. რამდენიმე წლის წინ მაგალითად თვითონ ზუგდიდში ვიყავი ჩასული და იქ ძალიან კარგი წიგნი არის საზოგადოება და მათ შორის ახალგაზრდებიც შემხვდნენ. ადრე ხშირად მქონდა უფრო. ეხლა იცით რაღაც ასაკთან დაკავშირებითაც შენ ცდილობ, რომ რაღაც ელემენტარული დრო რაც არის დარჩენილი მოახმარ იმას გინდა რომ მოასწრო. როგორც ყოველთვის არაჩვეულებრივად გამოიყურებით, ასაკზე არ ვსაუბრობთ, ჩვენ ახლა ნამდვილად არ გვაქვს ამის დრო, გასაკეთებელი ძალიან ბევრია გაკეთებულთან ერთად. ფიჭვები უდაბნოში, ეს არის ის წიგნი, რომელიც ახალია, როგორც ვიცი, როგორც თავად აღნიშნეთ, ხო, მოთხრობების კრებული. რა სახის მოთხრობებია შეტანილი ამ კონკრეტულ წიგნში და ამ კონკრეტული ინსპირაცია წიგნის. სათაური არის ერთ-ერთი მოთხრობიდან. ერთ-ერთ მოთხრობას ქვია ფიჭვები უდაბნოში, რომელიც პოლიტიკურ პატიმრებს ეხება და უნდა წავიტრაბახო ახლა. აუცილებლად უნდა წაიტრაბახოთ, ეს ჩვენთვის მაგალითია და სტიმულის მომცემი. მე მახსოვს ჩემი არაჩვეულებრივი ერთი მეგობარი, კლასელი, უბრალოდ, მისი წავიდა, მისი ცხოვრება მათემატიკოსი იყო, ძალიან საინტერესო მაწველი იყო, რომ მოხდა ჩხუბში და ერთ სიტყვით გადაასახლეს. გადასახლებაში იმყოფებოდა და როდესაც მიცი დედა დეიდათინა წავიდა, ეს მოთხრობა დაბეჭდილი იყო მნათობში და მე ეს მოთხრობა გავატანე დათოსთან. და მახსოვს რომ მითხრა რომ წავაკითხეო პატიმრებს და მე სხვათა შორის მომდიოდა კიდევაც წერილი 1-2 დამირეკა კიდევაც. იკითხეს თურმე რომელ ზონაში იჯდა ეს ქალბატონი. იმდენად შეხვედრით ყველა კრიტიკაზე მეტად ვთქვათ, აი ეს გარდასახვა იყო ჩემთვის ძალიან დიდი. გეთანხმებით თან თქვენს ნებისმიერ წიგნში იგრძნობა ეს გარდასახვა, ამაზე არაერთი საუბრობს და არაერთი კრიტიკოსი. აქ არის ბიბლიურ თემატიკაზე დაწერილი მოთხრობები, მე ციკლი მაქვს დაწყებული ბიბლიური ქალები, იმიტომ რომ ადამიანი ფაქტობრივად კი ტექნოლოგიების შორს წავიდა, ინტელექტით შორს წავიდა ყველაფერი, მაგრამ სულიერად ძალიან ძნელად იცვლება ადამიანი პროგრესისაკენ, უკეთესობისაკენ და აი ამიტომ ძალიან ახლობელი იყო ის სამყარო, თქვათ, რაზედაც მე ვწერა. ბოლოს რომ დავუსვა საკუთარ თავს ასეთი შეკითხვა არა, რომ პირველი ცრემლი როდის გაჩნდა სამყაროში. შევიფიქრე ამაზე. გაჩნდა ალბათ როდესაც ევას დედა ევას შვილი მოუკვდა პირველი შური როდის გაჩნდა არა? ამაზე არაჩვეულებრივად წერენ ესპანელი მწერლები, აბელ სანჩესი მაგალითად. ცნობილი თქვენი საყვარელი მწერალი, ბევრი იქნება ჩამონათვალი ცხადია, თუმცა ბევრია. იცით რა, ჩემს საყვარელ მწერალს რაც შეეხება, მე ძალიან მიყვარს კლასიკა და ეხლა ვკითხულობ ინტენსიურად უკვე წმინდა მამებს, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა ეს წმინდა მამები. მაგალითად ნიკოლოზ სერბი მე მემაჩნია ერთ-ერთ უდიდეს მწერლად. მწერლები არიან ისინი, გარდა იმისა, რომ აქვთ ეს სულიერი გამოცდილება, რაღაც ფანტასტიკური და ბევრს ასწავლიან. ამიტომაც იყო რომ ჩვენი კლასიკოსები, ზოგადად კლასიკა იკვებებოდა ამით. დოსტოევსკი საერთოდ რო კითხულობ, შეიძლება მთელი პასაჟები ნახო შენ იქ წმინდა მამებიდან, ვისაც ჰქონდა, იმიტომ რომ წყლობით ცხოვრობდა უდაბნოში და მონასტრებში და ამიტომ ეს ისეთი თემატიკაა, რომ ეს არ არის წარსული, ეს არის მომავალი, ეს არის აწმყო. ხალხო, მაგრამ რა ღრმა საუბარი გაქვს, შემიძლია გისმინოთ დაუსრულებლად და მე დავიტოვებ იმედს, რომ ამის საშუალება მომეცემა გადაცემის ფორმატში არაერთგზის მომავალი წიგნი და პრეზენტაცია, რაზე იწყებთ მუშაობას, ან გაქვთ თუ არა უკვე დაწყებული მუშაობა, მორიგი ინსპირაცია რა არის ამ მიმართულებით. ადრე ასე იყო ყოველთვის, რომ სანამ ერთ ნაწარმოებს მოთხრობაც რა ყოფილიყო, არ დავამთავრებდი ხელს არ კიდე
ვიღებდი არაფერს. ეხლა ერთდროულად მაქვს ორი რომანი დაწყებული, თუ შეიძლება არ გავახერხოთ. კი ბატონო. ერთი ბიბლიურ სიუჟეტზე და მეორე ჩვენს თანამედროვეობაზე. არ გავამხილოთ, თუმცა პრეზენტაცია აუცილებლად გავაკეთოთ ქალების ნარატივში, ამის პირობას დავიტოვოთ. კი ბატონო. უღრმესი მადლობა. მეც მადლობა ძალიან. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის, იმ ღრმა და ყოვლის მომცველი დიალოგისთვის, რომელიც ნამდვილად გვაჩუქეთ დღეს ქალების ნარატივის სერიალში და იმ мотиваციისთვის, რომელიც ასევე პარასკევ დღეს მნიშვნელოვანია და დღის ბოლომდე და არა მხოლოდ დღის ბოლომდე გაგვყვება ჩვენ ეს თქვენი მუხტი. მაკა ჯოხაძე, ქართული მწერალი, ლიტერატურად მცოდნე, კინოსცენარისტი და დრამატურგი, კიდევ უამრავი სხვა მიმართულება ჩვენ პროზის ტენდენციაზე ვისაუბრებთ უკვე მომდევნო გადაცემის დროს. მე პირობა დავიტოვე, რომ ქალბატონი მაკა კვლავ გვესტუმრება ქალების ნარატივში, მკვლევარის მიმართულებასაც აუცილებლად განვიხილოთ მის პროფესიულ გზაზე. ძალიან ბევრია მიმართულებები, რომელსაც დღეს ვერ ამოვწურავთ მაკასთან ერთად, თუმცა ის აუცილებლად დაბრუნდება ქალების ნარატივში. პარასკევის ნარატივი იყო ასეთი. შაბათ-კვირას აუცილებლად უნდა იყოს გამჭვირთველი მიმართულებები, იმისთვის რომ ორშაბათს სამუშაო კვირის საწყისში დავხვდეთ ყველაფერს მზად და მივიღოთ გამარჯვება და მოგება ცხადია ორშაბათიდან. სასიამოვნო შაბათ-კვირას გისურვებთ და გემშვიდობებით ორშაბათამდე.